და მე კიდე გაუგებარი არის ის რაც ხდება და სამწუხაროდ ერთის არ დაუკავებიათ რომელიმე ჯაშუში, ჩვენ რატომღაც მარტო რუსეთის აგენტურაზე და რუსეთის ჯაშუშებზე ვსაუბრობთ და მეზობელი ქვეყანა, რომელსაც ძალიან ესე იგი ფართო ისინი მადა აქვს ჩვენს მიმართ და ეს კონკრეტულ ფაქტებში აისახება, არაერთი რაღაცა კონკრეტული საეჭო ვითარების ქვეშ ხდება ეს ყველაფერი. აი მაგალითად, ეხლა როდესაც იყო კორონავირუსთან დაკავშირებული პრობლემები და ექიმები შედიოდნენ იქ და აცრებზე რაღაცა გარკვეულ სამედიცინო მომსახურებაზე იყო საუბარი, ქვემო ქართლში ბოლნისში შევიდა ექიმები, რომლებსაც უნდოდათ იქ რომ სასწრაფო სამედიცინო დაღმარება გაეწიათ ადამიანებს და რა მოხდა თქვენს კარგად იცით და ნახეთ, აი როგორ გალახეს ეთნიკურად აზერბაიჯანელებმა ქართველი პოლიციელები და ექიმები. ნაი! ჩვენ დამოუტ ყოთავა. დაი! დაი! ეს შეგზის ჩეს. დაი! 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 ელი რაიცანა! ერთი პირიც არ დაკავკავებიათ ამ ფაქტთან დაკავშირებით. ეს რო ხა ნებისმიერ სხვა რეგიონში მოხდარ იყო, იმერეთში, გურიაში, რაჭაში ათეულობით ადამიანს დააკავებდნენ, დააპატიმრებდნენ, იმიტომ რომ ეხა პოლიციელების მანქანები დალეწეს, სასტრაბო სამედიცინოს მანქანები დალეწეს, აი ამ ეხა ვიდეოფილზე ჩანს ეს ყველაფერი და კაციშვილი არ დაუკავებიათ. და ეხა აი ამ ადამიანების უკან იგრძნობა, რომ არის გარკვეული ძალა, რომელიც ცდილობს, რომ დაძაბულობა შეიტანოს აი ამ რეგიონში და ეს სავარაუდოდ არის რა თქმა უნდა ის მეზობელი ქვეყანა, რომელსაც აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიები და უფრო მეტიც, უფრო უარესიც ხდება. ეთნიკური შუღლის გაღვივების მცდელობები არის ქვემო ქართლში. მაგალითად, მეუფე გიორგის, რომელიც არის ერთ-ერთი ნათელი წერტილი აი ამ ხარეში, მიუვარდნენ, აი ეს სეპარატისტებზე მაქვს საუბარი. ესენი არავით არ მე აზერბაიჯანელი მეგობრები მყავს, უამღლესად დიდ პატივს ვემ აზერბაიჯანულ ეთნოს, მაგრამ ესენი არის სეპარატისტები, ვინც ეხს რა გააკე. მიუვარდნენ მეუფე გიორგის და მიწების დამუშავების უფლება არ მისცეს და უთხრეს, რომ ესო ჩვენი მიწები არისო, ჩვენ ეს წინა პრემისო, თქვენო ვინ გეკითხება თუ აქ რომ მიწებს ამუშავებთ? აკიო 1 წუთი მომიწია. 4 წელი შეიძლება 4 წელი ზად რაც მიწაზე არ მომიტანია. ჩვენი ძველები ბაბუაშენი ბაბუაშენი ამას დაგება. 1 წუთი სანამ შენი ბაბუა იქნებოდა, მანამდე ჩემი მამა პაპა იყო ახისე რო იყო. და ა გამიწაცებს ესე რო იყო. მაგრამ ამაზე დიახ, ამ ხალხმა არ იცის, მე მგონი რომ ესენი არიან ჩამოსულები აქ, როგორც შემდგომში გახდნენ საქართველოს მოქალაქეები და აი მეუფეს ეუბნებიან, ჩვენი წინაპრები იყვნენო აქო. და უარესი მოხდა აი ამ რამდენიმე ხნის წინ. მიწები ხო არ დაამუშავებინეს. მერე, ესე იგი მარნეულში ერთ-ერთ ციხესთან ორჯერ ჩამოხსდეს ქართული ჯვარი. მარნეულის სოფელ კუშჩუსთან აღმართული ჯვარი გაურკვეველ ვითარებაში დაიკარგა. მარნეულისა და კუმურდოს ეპარქიის მიერ აღმართული ჯვარი დაუდგენელმა პირებმა მოხსნეს. და აი ამას, აი ამ ჯვარის ჩამოხსნას და შემდგომ ჯვარის ჩამოხსნის პროცესს და მე მის შემდგომ პერიოდს წინ უძღოდა ერთ-ერთი აი მე ვფიქრობ ეს კაცი დასაჭერი არის და დღეს რატო არის ეს გარეთ ეს ადამიანი გაუგებარია. ერთ-ერთი პიროვნება არის რაღაც არასამთავრობო ორგანიზაცია და თან სულიერი ლიდერიც არის, არ ვიცი რანერი სულიერი ლიდერია და ვისი სულიერი ლიდერია ეს მირთადი ასადოვი, რომელმაც ესე იგი პირდაპირ თქვა ეს კაცი აი მარტო ამისთვის არის და საქართველოს ტერიტორიაზე სისხლით მორწყულ მიწაზე სადაც ესე იგი ქრისტიანებმა თავი დადეს, ესე იგი კაცი გამოვიდა და თქვა რომ აქ აი ამ ტერიტორიაზე ჯვარი არ უნდა იყოს აღმართული.
ასევე მუსლიმების სოფლები შესაძლოა რომ ჯურები აღმართეს, ეს ეს დისკრიმინაცია. ეს სოფელი აზერბაიჯანელებით დასახლებული სოფლებია და აქ ამ ჯურის აღმართვა არასწორი იყო.